Sonne ist auch Ravid Gadahuruli, Bagrati, Rehabilitierung und Schettaschi, Nachera, Chamal, Rissuet, Schauli, Rabati, Savatro, Objekte, Teda Bares, Tornabit, Helisuplebis, Morigis, Ambis, Neanen, Uris, Komplexia. Mit Schri Archis Gadam, Rebjubtan, Helisupleba, Pirola, Zaubrops, Rehabilitatis, im Projekt, Zeromnis, Michaitats, Ananuris, Sichis, Mimdebare, Territoria, Zekapevi und Dagaketes. Arz Ananuris, Matschorobleba, Darts, Komplexis, Tanam, Schore, Mahali, Projekt, Sarsevo, Bisches, Hebara, Perizian. Mit Rolaze, Metatisa, Zuhebtrom, Ananuris, Hutabis, Tazarschi, Zuimachadis. Anna Nuris ხთაების ტაძარში წვიმს, კონგურები დანგრეულია, წყალსაცავი მთლიანად დაზიანებული და მიძინების ტაძრის შესასვლელი წყლისგან ჩარეცხილი. ძირითადად აღსადგენია შეუპოვის კოშკი, იქითკენ პირდაპირ ეს მთლიანად კონგურები იშლება და ხთაების ტაძარი, რომელიც წყლისგან არის დასაცავი, ალბათ შეიძლება სახურავი შეიძლება რომ შეკეთდეს. Მანანა ბეროშულმა ანანურში მდებარე მიძინების ტაძარში სანთლების გამყიდველად მუშაობა 2 წლის წინ დაიწყო. Ამბობს რომ კომპლექსეს პრობლემები მაშინაც ჰქონდა. ჩემი მუშაობის პერიოდში აქ არ ყოფილა არავი. Чубинашвили სახელობის ხელოვნების ინსტიტუტის თანამშრომელი ეკა კვაჭატაძე ადასტურებს, რომ ანანურის კომპლექსი რესტავრაცია საჭიროებს, თუმცა იმასაც დასძეს, რომ შუა საუკუნეების ძეგლებიდან ის ყველაზე კარგად არის შემონახული. Არსებობს ძეგლთა დაცვის სააგენტოს მიერ დაფინანსებული უკვე პროექტი მისი რეაბილიტაციის და ვფიქრობ საკითხი დადგება მისი რესტავრაციისათვისაც. Ძეგლდაცვის სააგენტოში ანანურის რეაბილიტაციის პროექტის გეგმა მართლა წარმოგვიდგინეს, თუმცა ამ გეგმის მიხედვით დაზიანებული ადგილების შეკეთებას ანანურის მიმდებარე ტერიტორიაზე კაფისა და საპირფარეშოების მშენებლობა უნდა მოყვეს. ძეგლდაცვის სააგენტოში აცხადებენ, რომ ეს ანანურს ტურისტებისთვის კიდევ უფრო მიმზიდველს გახდის. საქართველოს დანარჩენი ძეგლების ნეტა იმ მდგომარეობაში იყოს, რა მდგომარეობაშიც ანანური არის, მაგრამ მოგეხსენებათ, რომ ძეგლი იმისთან არ ამარი, რომ მას მაინც ჭირდება ხელშეშლება. Ჩვენ მე როგორც გითხარით უკვე მომზადებული ვართ პროექტი და უნდა დაიწყოს მასზე სარეაბილიტაციო სამუშაოები და სწორედ ანანური გახლავთ ის ერთ-ერთი ძეგლი რომელიც არის ერთ-ერთი ძირითადი პრიორიტეტი. პროექტის განხორციელებას ხელისუფლება 2013 წლიდან გეგმავს.